87 წელი გავიდა აფხაზეთში შეიარაღებული კონფლიქტის დაწყებიდან. საომარი მოქმედებები 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. ქართული მხრიდან 10000-მდე ადამიანი დაიღუპა, 300000-ს კი აფხაზეთის ტერიტორიის დატოვება მოუწია. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალთან ომში დაღუპულთა ოჯახის წევრები იკრიბებიან და გვირგვინებით ამკობენ მემორიალს. ადგილზე იმყოფება ჩემი კოლეგა ლევან ფოჩხუა, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ. ლევან, რას ამბობენ აფხაზეთიდან დევნილები? შეერაღებული კონფლიქტის დაწყებიდან დღეს უსტად 27 წელი გავიდა და ბუნებრივია, რომ გმირთა მემორიალთან დღეს დილიდან ხალხმრავლობა აქ იმყოფებიან ის ადამიანები, რომლებაც უშუალოდ გამოსცადეს საკუთარ თავზე ეს საშინელი წლები. ჩვენ მათ რამდენიმე მათგანს გავესაუბრეთ და ბუნებრივია, რომ მათ ემოციების გარეშე საუბარი უჭირთ. სანამ სული მიდგას და სულ მოვალ აი აქ და თოყანზე ველა დაღუპულ ბიჭებს, ჩემი შვილი სხვა საჭენდა ტანკზე, რომ გასულიყვნენ და ჩემი გოგო გადაარჩინა მაგან და თვითონ ის რომ არ დაჭდა და არ წამოვიდა, სანამ ხალხი არ დაიცალა იმაში კოდორის წყალთან, აი მანამდის იქ იყო ბოლო წუთებამდის და თავი დაიღუპა. ეს დღე ჩემთვის არის ძალიან მტკივნეული დღე, იმიტომ რომ უგუნური პოლიტიკის გამო შეეწირნენ თქვენნაირი ახალგაზრდები, რომელიც იყო გენოფონდი საქართველოსი. მე შვილი მყავს უგზო-უკლოდ დაკარგული გაგრაში და მინდა დროზე გადმოსვენდეს. აქ იმყოფებოდნენ შედგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი, ასევე აფხაზეთის მთავრობის და უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლები. აქ ასევე იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრი ლევადი ზორია, რომელმაც გმირთა მემორიალი გვირგვინში აღწერა. ეს იყო რუსეთის აგრესიული პოლიტიკის შედეგად გამოწვეული კონფლიქტი, რომელსაც 10000-ობით ადამიანი ემსხვერპლა. ქეცვიხრი მეომრების წინაშე, რომლებმაც ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის თავი გაწირეს და დღეს შეიძლება ითქვას, რომ კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებას ალტერნატივა არ აქვს. ეს არის ჩვენი პოლიტიკის ურყევი პრინციპი და ამ პრინციპის განხორციელებას საერთაშორისო თანამეგობრობის ძალისხმევით საბოლოო მიზნის მიღწევამდე გავაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის დასაცავად და ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად. ეს ტკივილი ყველას ერთნაირად ტკივა. დღეს მართლმსახურების აქეთუ იქით მხარეს არიან დევნილები, რომლებიც დღემდე საკუთარ სახლებში ვერ ბრუნდებიან და მე ვფიქრობ, რომ წლიდან წლამდე უფრო აშკარა ხდება ერთი რამ: ამ კონფლიქტის შედეგად ჩვენ ყველანი დავზარალდით ქართულ თუ აფხაზურ მხარეს და სულ სხვა ძალა ხეირობს. ამიტომ ვფიქრობ, რომ დიალოგს, ერთმანეთთან ურთიერთობას არანაირი ალტერნატივა არ გააჩნია. ეს იყო ნამდვილად ერთ-ერთი უმძიმესი და ტრაგიკული ფურცელი ჩვენ თანამედროვე ისტორიაში. აფხაზეთში მცხოვრები, ჩვენი საზოგადოება დღესდღეობით არსებობს და არის უდიდესი სულიერი და ჰუმანიტარული განსაცდელის წინაშე. ეს დღე ფაქტობრივად არის ქართველებისა და აფხაზების საერთო ტრაგედიის, საერთო დამარცხების დღე. ძალიან მწარე გაკვეთილი. ჩვენ ვკარნახობთ დღეს, რომ სხვა გზა გარდა მშვიდობიანი მოლაპარაკებისა ქართველებსა და აფხაზებს შორის არანაირი სხვა გზა ამ კონფლიქტის მოგვარებისა და დარეგულირებისა არ არსებობს. არ არსებობს არანაირი გზა იმისა, რომ აფხაზებმა დამოუკიდებლად ქართველებისაგან რაიმეს მიაღწიონ. ასე რომ დილიდან ხალხმრავლობა გმირთა მემორიალთან და დღის მანძილზე აქ კიდევ მთავრობის არაერთი წარმომადგენელი აპირებს მოსვლას.